მინდა მიმართო ჩემს ხალხს. მინდა მიმართო იმ პასუხისმგებლობიდან გამომდინარე, რომელიც მაგისრია თქვენს წინაშე. პირველ რიგში მადლობა მათ, ვინც კიდევ ერთხელ გამოგვიცხადეთ ნდობა. მადლობა იმ ადამიანებს, ვისაც ბევრი პრობლემის მიუხედავად ჯერა ჩვენი არჩეული გზის. მაგრამ დღეს ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია მიმართო მათ, ვინც გულგატეხილია. მინდა გითხრათ, რომ მე კარგად მესმის თქვენი. მესმის თქვენი გულის ტკივილის და იმედგაცრუების. მესმის, რომ უკმაყოფილო ხართ, რადგან მნიშვნელოვნად არ გამოუჯობესდა თქვენი ყოფა. მესმის, რომ უკმაყოფილო ხართ, რადგან ფიქრობთ, რომ ზოგიერთი მოხელე ხალხზე ზრუნვაზე მეტად პირად კეთილდღეობაზე ზრუნავს. უკმაყოფილო ხართ, რადგან ფიქრობთ, რომ დღევანდელმა ხელისუფლებამ ვერ მოახერხა სამართლიანობის აღდგენა. ბევრი თქვენთაგანი გაბრაზებულია, რადგან დასაშვები გავხადეთ მოძალადე რეჟიმის დაბრუნების საფრთხე. დღეს არ ვაპირებ ვისაუბრო არც იმ ცხრაწლიან რეჟიმზე, რომელმაც ფეხქვეშ გათელა ყველა უფლება, ყველა ღირსება და ეს ბევრმა თქვენთაგანმა საკუთარ თავზე და ოჯახზე იწვნია და არც ჩვენს მიღწევებზე. დღეს ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი სამშობლო ისევ ისტორიულ გზასახართან დგას. არსებობს სტარი გადაწყვეტილების მიღების მაღალი რისკი, მაგრამ ამავე დროს ეს არის ახალი შესაძლებლობების განახლების საუკეთესო მომენტი. რამდენიმე თვის წინ მომიწია პოლიტიკაში დაბრუნება. მომიწია, რადგან ხედავდი, რომ პრობლემები ხმარდებოდა და მათზე რეაგირების ეფექტური მექანიზმი არ არსებობდა. თუმცა აღმოჩნდა, რომ ხალხი კიდევ უფრო ღრმად და ნათლად ხედავდა ამ პრობლემებს. დღეს არ შემიძლია არ დაგეთანხმოთ. თუმცა ერთი რამ ყველას უნდა გვახსოვდეს. ჩვენი მოწინააღმდეგე არ არის პოლიტიკური პარტია. დღეს ჩვენს წინ, ჩვენს პირისპირ სამწუხაროდ ისევ რევანშისტვის გაერთიანებული მოძალადეები დგანან. ჩვენ მდგავართ განსაცდელის წინაშე და ეს განსაცდელი ჩვენ დავუშვით. როცა ხელისუფლება შორდება ხალხს, ის კარგავს ხალხის ნდობას. და ახლა მინდა ვთქვა ყველას გასაგონად. ჩვენი პოლიტიკური გაერთიანება არსებობს მხოლოდ ხალხის მსახურებისთვის. არავინ იფიქროს, რომ პარტიას რაიმე თავისთავადი ღირებულება გააჩნია. იგი არის საშუალება, რომლითაც უნდა მივახციოთ უზენაეს მიზანს, ხალხის უკეთეს მომავალს. ამიტომაც, თუ ქართული ოცნება ვერ მუშაობს, თუ მისმა რომელიმე შტომ ხალხის მსახურებაში არ ივარგა, მე პირველი წავალ მათ წინააღმდეგ. მაგრამ არ შეიძლება მივცეთ საშუალება ამ შეცდომებით ისარგებლოს ძალამ, რომელსაც სინამდვილეში ყველა იმ ღირებულების მოსპობა სურს, რომელიც ასე ძვირფასია ჩვენთვის. ამ შეცდომებს სწორი დანახვა და კრიტიკა უნდა. ოპონენტები კი სრული სიმძლავრით ჩართული სისრულის მანქანით ცდილობენ ყველაფრის გადახაზვას. მათ შეცდომების გასწორება არ სურთ, მათ ყველაფრის დანგრევა უნდა და რაც ყველაზე სამწუხაროა, ნებისმიერ ფასად. ოპონენტები მხოლოდ ყოველზე დაფუძნებულ კამპანიას ატარებენ. ხალხს ურცხვად პირდებიან იმას, რაც საპარლამენტო წყობაში საპრეზიდენტო უფლებამოსილებას სრულად ცდება და ამავე დროს ღიად გვიანონსებენ ადამიანის წამებასა და ჩაგვრაში ბრალდებულების გათავისუფლებას, რაც საზოგადოების შეურაცხყოფის გარდა პირდაპირ დესტაბილიზაციის საფრთხის მატარებელია. 2012 წელს ჩვენ მოვიშორეთ ძალადობაზე დაფუძნებული რეჟიმი. გავიარეთ ურთულესი პერიოდი და თან ვცდილობდით ქვეყანა სტაბილური განვითარების რელსებზე გადაგვეყვანა. ამ გზაზე ბევრ მნიშვნელოვან წარმატებასაც მივახციეთ. სახელმწიფო რეკეტისგან გათავისუფლდა ბიზნესი, თავისუფალია მედია, განხორციელდა არაერთი უმნიშვნელოვანესი სოციალური პროგრამა. ურთულეს ეკონომიკურ გარემოში მოიპოვეთ რეგიონალური ლიდერობა და მრავალი სხვა. საერთაშორისო ასპარეზზე ჩვენი ამერიკელი და ევროპელი მეგობრები სულ უფრო რეალურ პერსპექტივაში განიხილავენ ჩვენი ქვეყნის ნატოში და ევროკავშირში ინტეგრირებას. უამრავი რისკის მიუხედავად, დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ საქართველოს არასდროს ჰქონია ასეთი სტაბილური განვითარების წლები. და მიუხედავად ამ წარმატებებისა, ქვეყანაში მთავარ გამოწვევად რჩება არსებული სიდუხჭირე. შესაბამისად, ჩვენ გვჭირდება გადამწყვეტი ცვლილებები პირველ რიგში სოციალურად ყველაზე მგზნობიარე ჯგუფებისთვის. ბევრი პოპულიზმისგან განსხვავებით, ბუნებრივია, არ ვისაუბრე კონკრეტულ ციფრებზე, მაგრამ აუცილებლად ვიტყვი, რომ პენსიონერებისა და დევნილების შემწეობები და დახმარებები რადიკალურად უნდა გადაიხედოს. მათზე ზრუნვა ჩვენი ღირსების საქმე და ჩვენ ის უნდა შევძლოთ. სასწრაფოდ უნდა შეიცვალოს საგადრო პოლიტიკა, რომელიც დაებუცნება გამოცდილ ადამიანებს და მუდმივად მოიზიდავს ახალ კადრებს, განსაკუთრებით ახალგაზრდებს. ახალგაზრდები უნდა ჩაერთონ ქვეყნის მართვაში და პოლიტიკის შემუშავებაში. ჩემო მეგობრებო, ქვეყნის ცხოვრებაში დგება ხოლმე გარდამტეხი მომენტები, როდესაც ხალხი ხდება
ეპოქალური ცვლილებების ავტორი და ჩვენ ერთს ასეთი სიბზნე არაერთხელ გამოუჩენია. მინდა მიმართო ქართული ოცნების ძველ გვარდიას, მათ, ვინც შეუძლებელი შეძლეს 2012 წლის იმ ისტორიულ დღეებში. საქართველოს კიდევ ერთხელ დაჭირდა თქვენი ერთგულება და გამოცდილება, თქვენი სამოქალაქო გმირობა. მე ვიცი თქვენი გულისტკივილი, მე ვიცი თქვენი გაბრაზების ყველა მიზეზი. გაძლევთ პირობას, რომ ყველა პატრიოტი იპოვის საკუთარ ადგილს თავისი დამსახურების მიხედვით ჩვენს ერთიან ოჯახში. არავის ღვაწლი არ დარჩება უყურადრებოდ. მინდა შეგახსენოთ, რაც არჩევნებამდეც განვაცხადე. მე ვიღებ პასუხისგებლობას, რომ ერთ წელიწადში გავასწორო მართვის ყველა ხარვეზე და მთელი ჩემი რესურსი გამოვიყენო, რომ ქვეყნის განვითარება შეუცვლელი გახდეს. თავარი ახლა ხელისუფლებაზე და ცალკეულ ჩინოვნიკზე გაბრაზებულებმა ხელისუფლების დაჟის სურვილით საკუთარი მომავალი და საკუთარი ქვეყანა არ დავსაჯოთ და არ გადავყაროთ წყალში ყველაფერი, რაშიც სიცოცხლე ჩავდეთ 2012-ში. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ არჩევანს გავაკეთებთ ჩვენი ხალხის კეთილდღეობის, თავისუფლების, ღირსების დასაცავად და ერთად შევძლებთ ადამიანზე ორიენტირებული თანამედროვე საქართველოს შენებას.